ქართული ბიბლია ნუსხური 1743 წელს ვახტანგ მეექვსის შვილმა ბაქარმა ეს ბიბლია დაასტამბვინა მოსკოვში 600 ეგზემპლარი ეს სიწმინდე ისტორიაში ცნობილია ბაქარის ბიბლიის სახელწოდებით ბაქარი ვახტანგ მეექვსის ძე იყო ქართველი სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწე რუსეთის არმიის გენერალ-ლეიტენანტი გრუზინსკების გვარის ფუძემდებელი ბიბლიის ასმა ეგზემპლარმა ჩამოაღწია საქართველოში 32 ეგზემპლარი ინახება ეროვნულ ბიბლიოთეკაში ბიბლიის ფორმატია 380-270 მმ-ზე. ეს ბიბლია აჩუქა მამაჩემს პროფესორმა ტიტე ყანჩაველმა. ბიბლიის რესტავრირებაზე და გარეგნულ გაკეთილშობილებაზე იზრუნა მწერალმა მამია ჩორგოლაშვილმა. ეს ბიბლია ჩვენი ოჯახის უწმინდესი რელიქვიაა.